არტისტ ოჯახში დავიბადე, მამაჩემი არტისტი იყო. არის და ჩემი ქუსიც და ძალიან მაშკე სახში ეს კამერა, მაგრამ ეს იყო ოფშორ უდგებოდი. მე მოხდა რაღაც რომ გადავედი ფირზე, ფოტოების გადაღების დაწყებას მაშინ მithვლი მაგის დროს, როცა გადავედი ფირზე. ფირზე დავიწყე გადაღება და ძალიან შორებურად უბრალოდ რომ დამხსენებოდა რაღაც მომენტები და არ დამიწყებოდა რაღაცები ვიღებდი ჩემ მეგობრებს, მაგრამ მე ეს წრეში მოხვდი. ძალიან წრეში მოხვდი რაღაც თემში, რომელიც ძალიან საინტერესო ცხოვრება ქონდა ყველა ადამიანს ინდივიდუალურადაც და მთლიანობაში. და პარალელურად ნახულობდი ინტერნეტში ძალიან რაღაცას, რომ იგივე ტუსოვკა დაახლოებით ხდებოდა ბევრ ქალაქებში რა. ხდებოდა ნიუ-იორკში, ხდებოდა ბერლინში, ხდებოდა დაავადობა, ხდებოდა ბევრი სექსი, ხდებოდა ნარკოტიკები და ასე შემდეგ. და ნუ ეს ყოველთვის ხდებოდა ჩემ გარშემო და ეს ცხოვრებები იმას ვიღებდი. ეგესთეტიკა თავიდანვე მქონდა. ყოფილა ან ბევრ რაღაცას მივედმოედები ქონდა ყოველთვის რა ფოტოგრაფიაში ეხაც მომენტ 4 სხვადასხვა ნაირ პროექტებში რომელიც სხვა სტილში არის რა. და ერთ-ერთი არის ის, რომ არის პერსონალური რეალობა ჩემი ფოტოები და ვიღებ მას ასე ვხედავ. ჩემთვის დოკუმენტალისტიკა და ფოტოჟურნალისტიკა არ არის ის, რომ დიდარი თეთრკანიანი კაცები მიდიან აფრიკაში და მიდიან ინდოეთში და იქ ბავშვებს იღებენ და მე ძალიან ყიდიან ფოტოებს რაღაცებს. ჩემთვის უფრო რეალური ან დოკუმენტაცია არის ის, რომ რაც ხდება ჩემ გარშემო, ის რომ მაგალითად ძალადობა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან წინააღმდეგი ყველანაირი ძალადობის ესთეტიურად ძალიან მომწონს ძალადობა, მომწონს სისხლი, მომწონს ხეშობა, მომწონს ნაგებობები და რაღაცები ხშირად ფოტოებში. რაც მაგ კიდევაც ფოტოებში ხშირად და ხალხთან მუსეუმებშიც ყოფილვარ ჩემი მეგობრების მხრიდანაც, იმიტომ რომ ყოფილა ესეთ სიტუაციები, რომ ძალიან ანჩხუბი ყოფილა ან რაღაც ისეთი მოხდა ექტებო სიტუაცია და მე ვისაუბრებ რამე ისეთი გამეკეთებული რაც გასაგებია შეეფერება ფოტოების გადაღება. ძალიან დიდი როლი აქვს ყოველთვის ინტერნეტს ყველაფერში. ყველანაირ ხელოვნებაში დღესდღეობით უკვე ფოტოგრაფიასაც ისე ერთად, ფოტოგრაფია ხელოვნებასთან ერთად თან ცოტა მეცნიერებათაც მიიჩნევა ხოლმე. და ინტერნეტში ძალიან გასწავლდება ყველაფერი და ძალიან გამოდიოდა რომ გამოჩინა ბევრი კონტაქტები მსოფლიოში. და მქონდა კონტაქტები ბევრ ჟურნალთან, ბევრ გამოცდილებასთან, ბევრ პუბლიკაციასთან, ბევრ კოლექტივთან მსოფლიოში და იყო ეს ყველაფერი ფოტოების გაზიარება. თავიდან ის რომ დავიწყე ფოტოების გადაღება, იმიტომ რომ ჩემი მეგობრების ის მინდოდა და მქონოდა და დამებეჭდა და მეყურებინა და გამეცინა და რაღაცები მექნა. ყველა გადაიზარდა ეს იმაში, რომ რაღაცებში შეიძლება რომ ეს ყოფილიყო ხელოვნება. ფოტოგრაფია ხელოვნება, ფაინარ ფოტოგრაფია, სახვითი ხელოვნების ჟანრი ფოტოგრაფია. ყველა ჟანრი მიწდია, საერთოდ კომერციულ ფოტოგრაფიაში ვიყავი, ფული ეს მჭირდება ხოლმე, საერთოდ მუშაობდი ხოლმე რაღაცებს ვიღებდი მახსოვს. თეთრფონზე ოუისის საფინანსო ვიღებდი ხოლმე, იმიტომ რომ მჭირდება და რეკლამებისთვის, ხიკლებსაც ვიღებდი ხოლმე, ბილბორდებისთვის და რაღაცებს მართლა. მაგრამ ძალიან მომწონდა ეგ ამბავი, იმიტომ რომ მაგითიც ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლე. მაგაშიც რაღაც გამოცდილება, ტექნიკის პონჩი ტიპი არასდროს ყოფილა, რომ აი მაგარი ტექნიკურად გამართული ფოტო იყოს და იქ რაღაც ექსპოზიციები და რაღაცები, სულ ახლა ხალხს გავიგებ შენ არას ნიშნავდა რა. და
ეგეთ რაღაცებში ძალიან დამეხმარა ეგ კომერციულ ფოტოგრაფიაში ყოფნა. აღქმა საერთოდ შუქის რა არის შუქთან მუშაობა და ფოტოგრაფია არის შუქით მეტი არაფერი და ხონდა ყველანაირი მომენტი ფეშენის გამიკეთებია ფოტოჟურნალისტიკაც გამიკეთებია ეს ქუჩის ფოტოგრაფიასაც უცებ ხიარმა რადიდათ ხა აღარ მომწონს მაგრამ აი ძალიან ცალებადი ვარ მე თვითონ როგორც პიროვნებაც ხასიათებითაც ძალიან ვიცვლები შეიძლება 5 წლის განმავლობაში 10 სხვადასხვა ხასიათზე ვიყო და მართლა როგორც შეიძლება 1 თვის განმავლობაში 200 სხვადასხვანაირ ფოტოგრაფიას შევეხო და 300 ბერლინში რო გადმოვედი დაახლოებით 6 თვის წინ მეორე თუ ეს რაღაც პატარა ჯგუფურ გამოფენაში მივიღო მონაწილეობა ძალიან შემთხვევით ვოლფგანგ ტილმასის გამოფენაზე ვიყავი და იქ შემხვდა ერთი ძალიან საყვარელი ბევრი კაცი რომელსაც ვაშუქე ჩემი ფოტო პატარა და მითხრა რომ გამოგფერენ და მე დავიკონტაქტე და გამოვიფინე. ეხლა მარტში მქონდა 27 მარტს გაიხსნა ჩემი ერთი ტიპი გამოფენა ლონდონში ესეთ დალსტონში ესეთი გალერეა არის დუმ გალერეა მაგრამ მაგათ რაკავშირი აქვს იმასთან რომ ბერლინში ცხოვრობ ალბათ არ ვიცი ეს ფოტო ძალიან ძველი არის და არის შეიძლება არ კავშირი ბერლინში თუ წერია ბერლინში საერთოდ ძალიან ახასიათებს ყველას მეც ბევრჯერ ყოფილა მაგის მოწმე წუწუნი. თეატრალური სტუდენტებს, აკადემიის სტუდენტებს, ჩვეულებრივ გამლელებს, ვისაც არც და რუსწავლე მაგრამ რაღაც აკეთებს რაღაც შეხება აქ ან შეფასება მაინც შეუძლია რაღაც ხელოვნების. ყველა წუწუნებს თბილისზე. მეც მიწუწუნია ძალიან ბევრჯერ, ეხლა მიწუწუნებ ცოტას, მაგრამ ძალიან გადავლაც ხოლმე არ შეიძლება რომ წუწუნში დრო გადის და ამ წუწუნის მაგიროთ შეიძლება რაღაც ფასოლი გააკეთოს ადამიანმა და რაღაცები თქვას. მართალი თბილისში არ არის ბევრი გალერეა და ნორმალური გალერეა მგონი არც ერთი არ არის, არც ძალიან პატარა გალერეაც რო იყოს, просто უბრალოდ 4 თეთრი კედელი რო იყოს და ნორმალური განათება იყოს, მგონი აი ეგ ტექნიკური მახასიათებითაც ვერ ყოფილებს თბილისი. ხალხის ინტერესი, ну საერთოდ არ ვიცი თბილისში ვინ ყიდულობს ნამუშევრებს, ვინ ყიდულობს ხელოვნებას, ეგეც არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩემი მეგობრების 90% ხელოვნებასთან არიან კავშირში და არ გამიგია რომ იმას კოლექცია შეეგროვებინოს ან რაღაც ვიღაცის ნამუშევარი ეყიდოს და ან თუნდაც იმისთვის რომ მაგალითად ვიღაცის მხარი დაუჭიროს ახალგაზრდა არტისტს მაგალითად. მე მქონია რაღაც ეგეთი მომენტი, რამდენჯერმე მართალი გითხრათ, გამიყიდია ფოტო, მაგრამ არ უყიდია ქართულს. ანუ ყიდია ისეთ ადამიანს, რომელიც რაღაც ძალიან განსაკუთრებული ადამიანი არის, რომელიც თავის თბილისში ალბათ 5-6 ადამიანი არის. იმიტომ რომ რაღაც ისეთ ამოძრავებდათ, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის. იგივე სიტუაცია არის ცოტა გავსწრები, კონცერტი როცა აქვს მეგობარს და 5 ლარი როგორ შესვლა. და იმ 5 ლარს არ იხდი, იმიტომ რომ შენი მეგობარი არის, უფრო ცუდი, იმიტომ რომ ჯობია რომ 5 ლარი და 10 ლარი გადაიხადო და შეხვიდე, მე რა არ გაქვს ისე 5 ლარი და ლუც აღარ დალევხდები. რომ შენ მეგობარი დაუჭირო მხარი, ანუ მოკლედ ის ხმა მინდა რომ ის რომ რაღაც ნამუშევარს აკეთებს, არ აქვს მნიშვნელობა ფოტოგრაფია იქნება თუ მხატვრობა, იმიტომ რომ ფოტოგრაფიის გარდა ბევრ რაღაცას ვაკეთებ კიდე. თბილისში არ არის ის რომ მხარი დაუჭიროს. ანუ არის სერიოზულად იღებენ ხელოვნებას. საერთოდ ზოგადად კულტურის სამინისტროს წესრიგს, კულტურის სამინისტროს არ ენიჭება იმდენი მნიშვნელობა, რამდენიც აქვს. ხალხს გონია რომ ეკონომიკა არის უფრო მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა განათლება ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ფულით და ნავთობით და საგარეო პოლიტიკას და ყველაფერი, მაგრამ კულტურის სამინისტროს ბევრად დიდი მნიშვნელობა აქვს სინამდვილეში ვიდრე გონია საქართველოში რა. კულტურა და ხელოვნება არ არის ისეთ რაღაცა რა ეს optional რო არის რა, რომ აი რაღაცა ალტერნატიული თითქოს რაღაცა არის. ძალიან მთავარი არის და კულტურის სამინისტრო და კულტურის განვითარება ბევრად მეც ნიშნავს საერთოდ ვიდრე ყველას გონია ალბათ რა. ძალიან აქტიურიც არ ქვია უკვე ამას რაღაც ძალიან ისეთი ბუ მაგალითად სამთელი სააველი წუთი არა კვირები გადის დღეები ვით რომ მართლა რა ვერ ხვდები ერთი კვირა გავიდე გონია ერთი დღე გავიდე და
ძალიან აქტიური ცხოვრება არის და ვცდილობ რომ არ ჩამორჩა აქაც ხდება, იმიტომ რომ ქალაქში დადიხარ, აი ხდები რა არ აქვს მნიშვნელობა რა მინდი არის, არ აქვს მნიშვნელობა სათხარ, საცარიელიც იყოს ქუჩა. ვცდილობ რომ რაღაცა ხდება ქალაქში ესეთი ძალიან ჟოვანი და ძალიან ჯადოსნური რა. და ვაკეთებ ბევრ რაღაცას, ვაკეთებ არ უნდა ვიძახდეთ ეს მაგას. ან სახეზე უნდა მეფარებოდეს რაღაცა, იმიტომ რომ გრაფიტის ვაკეთებ ხოლმე. ქუჩაში რაღაცებს ხატავ. ვაკეთებ ძალიან მოწონს ქართული ტიპოგრაფია, რომელიც ადრე არ მომწონდა, აქ ჩამოვედი უფრო დავაფასე. ქართული ასოებით ვაკეთებ გრაფიტის. ძირითადად სიყვარულს უწევ რაღაცებს. ვიდეოზე დავიწყე მუშაობა, მინდა რომ პატარა ნახევრად აბსტრაქტული ვიდეო არტი სიტყვა არ მიყვარს, ფილმი გავაკეთო. ესეთი ბიუჯეტი საერთოდ არ იქნება, ანუ უბრალოდ ესეთი ხელით გაკეთებული, მე რომ დამონტაჟებული რაღაც გამოსახულება იქნება მოძრავ. ნუ ნახოთ რა გამოვა ბერლინზე იქნება ეგეც, ანუ ამ ქალაქმა ყველა მიცის უბრალოდ ყველა თბილისში ძალიან პოპულარული არის ბერლინი და ყველას ძალიან ნდულად აყვარებს ეს ქალაქი თავს. ასევე ნუ რო ცხოვრობ კიდე სხვა ამბავი არის, რო ცხოვრობ მართლა გზნობ რაც ხდება სინამდვილეში, იმიტომ რომ 60 დედამიწაზე არ არსებობს მაგის კარგი ადგილები არსებობს, მაგრამ ის ყველაფერი იდეალურად არაფერი არის, ადვილიც არაფერი არის. ფოტოსასაშენ რაც შეიძლება იმ ხელ კონკურენცია არის და დარწმუნებული ვარ რომ ვიცნობ კიდევაც ბევრი ადამიანის ვინც ჩემზე ბევრად ნიჭიერი არის, ჩემზე ბევრად მაგარი იდეები აქვს, ჩემზე ბევრად ლამაზი არის და ჩემზე ბევრად მაგრაცვია და ჩემზე ბევრად მაგარი კონტაქტები ყავს და მე და ჩემი ერთობები შეიძლება ვაფშე არაფერს წარმოვადგენდეთ და ის რომ ჩვენ ფოტოგრაფიით აქ ფული ვიშოვოთ ან რაღაც გავაკეთოთ სასაცილოდ ღერს ხოლმე ხანდახან, მაგრამ დავიწყე ამ ბოლო დროს დღევანდელი დღის ცხოვრება რა, ეგეც რაღაცებს არ ვფიქრობ ხოლმე რომ აი მომავალში დამერხევა ან რაღაც პრომივა და ამას ვერ გავაკეთებ და იმის მომიგებს და ის კონკურენცია და რაღაცა ყოველთვის იქნება კონკურენცია, ყველანაირ ასპექტში არის ცხოვრების კონკურენცია ყოველთვის. სულ რომ ვიღაც გოგო მოხდოს იმაში მაშინაც არის კონკურენცია, არ არის მარტო ხელოვნებაში რა.